მოგესალმებით ყველას. Მე მინდა პირველ რიგში კომენტარი გავაკეთო გუშინ გავრცელებულ კადრებთან დაკავშირებით. Საქმე ეხება გარდაცვლილი ზურაბჯანიას და რავლუსკოვის გარდაცვალების კადრებს. Მართლა ჩემს არავე იყო პირადად ჩემთვის, ჯოგის მომგვრელი იყო ამ კადრების ნახვა. Მე მესმის რამდენად მძიმეა უშუალოდ ზურაბჯანიას ოჯახისთვის ამ კადრების ნახვა. Zogadat, mi-am dat vitratrom, celebis gamul vaș, s-a zgadat, am găsit revoluția azri, rom zurab joania, martat, zalian, bundovan, gare moi bepsi, ikna napovni, garda sveli. Am istat o bază, speculație pe zeldebo, zeldebo da, clavat pe zeldeba, gamul zeba istat rom, intensiv rodin dinare ops, dar mașim negrați cu gaucel da, ескадреби მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი რამ დაჩქარდება და იმედი მაქვს რომ პროკურატურა ინტენსიურად გააგრძელებს გამოძიებას ჩაატარებს ეფექტურ გამოძიებას და ძალიან მალე გახდება ნათელი ყველასთვის თუ რასთან ქონდა საქმე ერთი რამ შემიძლია გითხრათ მე პირადად როგორც ასე ვთქვათ მოქალაქეს რაც ასე ვთქვათ შეუერგებელი თვალით Așcara chance, ik, zalian beuri sa echo, gare moe bebi, ik, teba. Tu nați ispacti rom. Zuram joanias, tau isare și agenish neba, și orgă pe toalit. Seriozul da ziane bebi, rați ce mi informații, rați me, informații mă tot de se sigur. Pisot cu zdrumin de li, da ziane bebi, tau isare și, a sebe, ce s-a zis, ce acțe bebi. Tundat ispacti rom Raul Uspovis, Schedari, ასევე ძალიან საეჭო ვითარებაში არის აღმოჩენილი. Mis tani samus tu დააგვირდებით. Ძალიან დამაეჭობელია. Ასე რომ მე ვფიქრობ რომ ამ საქმეს აღარ ჭირდება ზედმეტი სპეკულაციები. Პროკურატურას აქვს სამოქმედო გეგმა გაწერილი. Da, didi imedi m-a ucrom, isini, ძალიან მალე დაასრულებენ გამოძიებას. Ასევე ვიცი რომ ისინი მოლაპარაკებას აწარმოებენ საერთაშორისო საექსპერტო ბიუროებთან, რათა მოხდეს, რა თქმა უნდა, ოჯახების თანხმობის შემდეგ ექსგუმაცია ზურაბჯანიას და რაულ უსპოვის სხედრების. Ასე რომ დაველოდოთ, იმედი მაქვს რომ ძალიან მალე საზოგადოება ჩვენ ყველანი ერთად გავიგებთ რეალურ, ასე ვთქვათ, სიმართლეს. Tu ra mohta da, rogor mohta, Zurab Joanias da, Raul Uspovis, gardasvalba.